Нана Кочазе, газет Патумалабис редактор, да, Батони Махашчикадуа, Сахари Ташори Сагамичаролба, Сахари Ташори Регионис координатор, Виарен Чуанис Тумалабис, Дидиматолба. Калатана, Ткенган Давис, Пепсаувар, Сагангашуа Туара, Сахамципо Донеземе, Ултари Пактия, Чунах, Теха, Дайсети, реакция Гамуицуя, Сахари Ташори Типмис, Койла, Арасантор, газет журналисты, Скаус, Пакса, протесты, Вен, Айас Мугуитас. Пакти нам дулат сагангашуа, израт мухтарис, в принципе, та учеребели амбавишетли, байт кваса и тут армовит гентим ситуация с ром, тбилиши, сакартолос деда калакши, адамиан с ромели цахлидам пури сагидлати го гасули, чамуацу из таузет омара, да и с адамиани меоре дрес, паспорт из гареше, агмочнда, официалур бакуши, сапробилеши да амбобс ром арис нацеми, да дам троули акус некенеби, а я мкола прискатвали сценебит, чуем тговар залиан серьезули проблеми с цинашеп, тумца Проблема, талиям субукинат квамия. Им добром, ак саубария, сахантипус пасухизм гэвло базе, сахантипус хирсе базе, талиям ишуя татуи гэнеб холме мэбирада там ситуас, маграм эхла у пикропро друаз цоре, тай амазе мунда гама махвилот, асэвэ гурад гэба. Им добром, эс арис ахмаш потэбэли амбавида, ауцилеблат экнеба, чуэнс куэганазе гавлэна. Игиве саэрташорис организация бише пасэбэс туалсазрисит, игиве имис туалсазрисит, ром рогорцвитит акамдэ сакартолу и тут лебода нахеврат тауисупал кое-гнат Freedom House шепа себит, да рук азе, чуэн саме зоблоши монишну левигавит, ой тут да эси о пикроп цалиян нишну лованит арматеба чуэни Митором Иргуливарис, я сам не спери, рад снишна, усроме, сколько не биарарис, тау и супали, да тут чуй нам наш шейл. Да, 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 Танам зрахуели го сахамципо ту арапери арицода, эс арис пакти. Имит овром ту сахамципо ари го танам на цели. Мы уважаем правоща, но да не суди пакти. Залиан суди пакти, я нам дуэлла. Хабатану, са интересу, дартану болива нам трапис кама баши актеру дадынабды, туаз имасту раиц эребо да чуэн ше сахапа има интересапс, са эрташорисо гамухма уреба ам пакта такавшуреби трогория. Са эрташорисо гамухма уреба ари сукуа гушин гаисма Да, пикропром, саэрташорис организация, бисога, да, цалиян пртхилад аурцелебен ганцхадебас, элу дебиян, ковалтус, рахац маулинебис кануитаребас, динамикас, да, шемде гукве ганцхадебас, акатебас, эс икнеба, амаши абсолютура дарцмона болюарда, эс ганцхадебас икнеба цалиян гацри. Было периодус гамалубаши, мы перешли к маргулам цовиствуис. Было периодус гамалубаши, целин актив ради церебода, мачорис дарес гамуцема, батумеле бинет газети. Церден имиста у базаром, шейцвала сакартвелос политика, диссиденты бисми мартум лебе циркне гамук цеулебе, сакутари махелюс плебис ценехис гамо, рогос туркетиден, а севе зирита маинс азербайджаниден, да мартвелат сесквана и тревода эргвар уазисат. Адамияне бисквис, шейзле бе сувазися, оплико мудмиви да ткват гадампрени пхинуэле бе витиси ни гэребне сакартвелоши. Асумбе, чехечи, а германияши, маграм, боло ори, боло твое бизгамол баши, гансак утрапту, ориятас текстунес лис ноэмбри дан моколебули, ам адамияне бис секнебат проблема. Праши гамо ихата эс проблема. Пируэлли, мат армисез минадроби суплеба, да официалური დასაბუთება იუსტიციის სამინისტროს და რაც მათ მიუვიდათ იყო ის რომ თურმე ისინი წარმოადგენენ ეროვნული უსაფრთხოებისთვის გარკვეულ ზიანის მომტან ელემენტებს ასევე ექმნებოდა გარკვეული დისკომფორტი საქართველოს ხელისუფლებას რომ ეს ადამიანები იყვნენ საქართველოში და ითხოვდნენ ბინადრობას ასევე პრობლემა ექნებოდათ საზღვის გადმოლახვასთან დაკავშირებით და მე მინდა გაგახსენოთ რამდენიმე თვის წინ მომხდარი ამბავი როდესაც მაიდან ტივის ეგრეთ წოდებული იატაქვეშეთა აზერბაიჯანული იატაქვეშეთა აზერბაიჯანული მედიის წარმომადგენლის არ შემოშვების ფაქტი და სულ რამდენიმე დღის წინ 24 მაისს გამოქვეყნდა Open Democracy-ზე ესეთი ძალიან კარგი რესურსია აზერბაიჯანელი თავისუფალი ჟურნალისტის ძალიან კარგად დაწერილი რეპორტაჟი სადაც საუბარი იყო იმაზე
იქნება თუ არა საქართველოს ისე უსაფრთხო ქვეყანა აზერბაიჯანელებისთვის და პრაქტიკულად ამ სტატიაში დაწერილი ფაქტი და ფაქტების გარდა ვარაუდი დღეს გამართლა ამ სტატიაში ერთ-ერთი რესპონდენტი იყო სწორედ უკვე დაკავებული და სამ თვიანი წინასწარი პატიმრობა მისჯილი ჟურნალისტი და ის ამბობდა რომ საქართველოსი გაჩერება უკვე კრიტიკულად საინტერესო იქნება ძალიან ბევრი მაყურებელს საინტერესებს ეს თემა არის სამართლებრივი შეფასება ამ ყველაფრის ჩვენ ნახეთ ან ჩვენი სპეცსამსახურები ეხმარებოდა აზერბაიჯანულ სპეცსამსახურებს ან აზერბაიჯანის სპეცსამსახურები შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე უკანონოდ და მოიტაცეს და წაიყვანეს ეს ცნობილი ჟურნალისტი ანუ სამართლებრივი შეფასება აი ორივე მხრიდან რომ შეხედოთ ამ ყველა პირველ რიგში ჩვენ უნდა ვთქვათ რომ ეს არის რესპუბლიკა სადაც ადამიანზე აგებული ადამიანის უფლების დაცვაზე აგებული ურთიერთობები არის სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის და როცა ადამიანი შემოდის შენთან ხიზნა და მას ძდევნის საკუთარი ოჯახი, საკუთარი სახელმწიფო, საკუთარი მთავრობა, პრაქტიკულად შენ იღებ ვალდებულებას, ვალდებული ხარ საერთაშორისო კონვენციებით, რომ აი ეს ადამიანი უზრუნველყო ჭერით, უზრუნველყო საარსებო მინიმუმი და უსაფრთხო გარემოთი. სხვადასხვა ბევრი აზერბაიჯანელი წერდა, რომ თბილისში არ გვეშინია პოლიციასთან ჩავლის და პრეზიდენტის გვარის ხსენების, იმიტომ რომ ბაქოში ასეთ შემთხვევაში გვიჭერდნენ უბრალოდ. რო შევხედოთ ორი ვერსია გვაქვს, რომ ერთი ის, რომ საქართველოს სახელმწიფოს უსაფრთხოების სამსახურმა გადასცა მიართვა ლანგარზე პრაქტიკულად ეს უფლება დამცველი დისიდენტი. ეს არის ერთი ვერსია და მეორე ვერსია, რომ სახელმწიფოს ჩარევის გარემოში უფრო რომელია თქვენი? ვერ ვიმოპარაკე ვერ ვიმიჯის ეს რომელი? ვისაუბრეთ ჯერ, იმიტომ რომ ფაქტები გვჭირდება, ჩანაწერები, აუდიო ჩანაწერები, ვიზუალიზაცია, კონკრეტული გარემოებები, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ თუნდაც დამოუკიდებელი გამოძიება ჩავატაროთ ფაქტებზე დაყრდნობით, მე ჟურნალისტურ გამოძიებაზე ვსაუბრობ ან ისეთ გამოძიებაზე, რომელიც ხელეწიფება მესამე სექტორს, აქ საუბარია იმაზე, რომ თუ ჩვენ სახელმწიფოს არ ქონდა ინფორმაცია, რომ უცხო ქვეყნის სახელმწიფო ჩადიოდა ასეთ სპეცოპერაციას დისიდენტის წინააღმდეგ. მაშინ სად არის ჩვენი სუვერენიტეტი, სად არის ჩვენი უსაფრთხოების სამსახურები, რომლებსაც ჩვენ ვუხდით მილიონობით ლარს და რომელთა გამოც, ასე ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ გძინავს ღამეში. ქალბატონ ანასთან მინდა ერთი კითხვით გადავიდე. ქალბატონ ანა, სანამ ეს ფაქტი მოხდებოდა, ანალოგიური თუ არა მიახლოებული ფაქტი იყო და ემირელის სკოლის ერთ-ერთი ყოფ დირექტორის მსგავსი რაღაც დაუჩინარება და დაპატიმრება? აი ამ რამ ყველაფერთან ერთად თუ იყო ამასთან მიმართებაში რაიმე გამოხმაურება პლუს ამას პრესაში? გამოხმაურებაც მიება ერთმანეთს რა ეს ორი ფაქტი? ეს ორი ფაქტი კი ნამდვილად, გარდა იმისა რომ დროშიც დაემთხვა ერთმანეთს, გარდა ამისა პოლიტიკური მსგავსებაც არის, ასე ვთქვათ, როგორ იქცევა საქართველოს სახელმწიფო დისიდენტებთან მიმართებაში, იმ ადამიანებთან მიმართებაში, რომლებიც აქამდე ცხოვრობდნენ საქართველოში, წესიერი მოქალაქეები იყვნენ, მათზე არ არსებობდა არავითარი რაღაც მტკიცებულება, რომ ისინი ან სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებდნენ და ასე შემდეგ, და უცებ როგორ იცვლება გარემოება და ბუნებრივია ჩნდება ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, იგივე დემირელის კოლეჯის დირექტორთან დაკავშირებით, რომელიც ახლა პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს და მისი ამ მოთხოვნის ბედი გაურკვეველია და არ გვაქვს საფუძველი რაღაც ოპტიმისტურ გამოსავალზე ვისაუბროთ, თუმცა ნახოთ, შევხედოთ როგორ გამითარდება მოვლენები. გამოხმაურებებით ცხადი არის ძალიან აღმაშფოთებელისა, ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემაზე სახალხო დამცველს ჰქონდა გამოხმაურება, არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოში ძალიან აქტიურად ეხმაურებიან ამ თემებს, თუმცა ეს არ არის საკმარისი და არ ვიცი რა ბერკეტი უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ, რომ აი ეს რა შეიძლება იყოს, ანუ ამის პრევენცია რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მსგავსი უკუსლა არ მიიღოს ქვეყანა, იმიტომ რომ ზოგადად ესეთი ფაქტები ქვეყნის დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი არის სწორედ ჟურნალისტების უსაფრთხოება და მათი ხელშეუხებლობა, ესე რომ ვთქვათ. აი ამ კუთხით რამდენად დაცულად გრძნობენ თავს ჟურნალისტები და თქვენ როგორც ჟურნალისტი მაინტერესებს ძალიან. მას შემდეგ, რაც ეს ფაქტი მოხდა, უკვე დაცულობის ხარისხზე საუბარი არის ძალიან ზედაპირული გამოვა, იმიტომ რომ ფაქტურად გამოდის, რომ ჩვენ არ ავართ დაცულები. მეტიც, დღეს საქართველოს ვიცე-პრემიერმა გააკეთა განცხადება და აღნიშნა, რომ ეს ადამიანი თურმე აზერბაიჯანელი ჟურნალისტი კი არ არის, არამედ დაცვის თანამშრომელია. ჯერ ერთიც ეს იყო ტყუილი და ეს ასე არ არის და
ცნობილი ჟურნალისტია, იმითი რომ ალიევების ბიზნეს კავშირებს საქართველოში იძიებდა წლების მანძილზე. Გაუგონარია რას ემსახურებოდა ზოგადად ეს განცხადება, მართლა წარმოუდგენელი ამბავია და მე ვფიქრობ, რომ აი ჟურნალისტების სოლიდარობა სწორედ უნდა გამოიხატოს იმაში, რომ ამ თემას არ მისცეს გადაფარვის საშუალება, იმიტომ რომ ეს არ ეხება მხოლოდ ერთ ჟურნალისტს, რომელიც სხვა ქვეყნის მოქალაქეა. საუბარია პოლიტიკაზე, როგორ ექცევა სახელმწიფო ადამიანის უფლებებს. Რა გვინდა ჩვენ, იგივე ჟურნალისტებს და იგივე სხვა მოქალაქეებს? Ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჟურნალისტების სოლიდარობა ზუსტად გამოიხატება იმაში, რომ მუდმივად უნდა მოვიძიოთ ეს საკითხი, სანამდე შევძლებთ და იმას იქეთაც უნდა ჩაუყვეთ ამ საკითხის გამოძიებას. Უნდა მე ვიმუშაოთ იმ საკითხებზეც, რაზეც მუშაობდა ეს ადამიანი და დიდი იმედი მაქვს, რომ მას მიეცემა ამ თემებზე მუშაობის საშუალება ისევ. Მიუხედავად იმისა, რომ ის დღეს ციხეშია და სამი მუხლით აქვს ბრალი წაყენებული. ბატონო მახას, აი ეს გამოხმაურებები, ხა ბატონო ნანამაც ახსენა, აი მაინტერესებს ესეთი წინასწარი განცხადებები, როგორ სურათს ქმნის ჩვენთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც გვაინტერესებს კონკრეტული პასუხები კონკრეტულ კითხვებზე. Ისიც რა, დღეს ჩვენ დავაკვირდით აბსოლუტურად სამარცხვინო საქციელს ხელისუფლების პირველი პირების მხრიდან, ზუსტადაც ჟურნალისტებმა ყოველთვის უნდა მოინდომონ, რომ ის კედელთან მიაყენონ, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი, ისევე პრემიერ-მინისტრი, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც პასუხსაგებენ არამხოლოდ საკუთარი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესებზე, არამედ ხიზნების ინტერესებზე და ადამიანების ინტერესებზე, რომლებიც ითხოვენ პოლიტიკურ თავშესაფარს, ამ ადამიანებმა დღეს უარი გამოუცხადეს საზოგადოებას, ზურგი აქცია საზოგადოებრივ ინტერესს და მგონი ის დრო არის, რომ ძალიან ხმამაღლა დავიწყოთ საუბარი პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე მთელი რიგი თანამდებობების პირებისა, იმიტომ რომ ახლა რაღაც ძალიან ხმამაღალი პოლიტიკური განაცხადებით გამომივა, მაგრამ ცხადია, დღეს თუ გაიტაცეს ავგანი, შეიძლება ხვალ ნებისმიერ ჩვენგანს მოადგენ და ესე ლანგარზე მიათვან ჩვენი თავები, თუ დასჭირდა თურმე კლანურ მართლობას აზერბაიჯანში და მათ კავშირებს საქართველოში. ეს არის დემოკრატიის, ეს არის ჩვენი ღირებულებების კრახი, მთავრობა, რომელიც ორი დღის წინ თავს იწონებდა თურმე რუსთაველის პრინციპებზე, კაცთმოყვარეობაზე გაზრდილი თაობებით და თურმე თავი მოქონდა, რომ 850 წელი ამ პრინციპებს ეთაყვანება ქართველიერი, ამ მთავრობამ უთხრა უარი საკუთარ პრინციპებს, იმ პრინციპებს, რომელიც ხალხში ნამდვილად ცხოვრობს. თბილისი იყო ადგილი, სადაც ერთიანდებოდა ამიერკავკასიური დიალოგი მშვიდობასა და სოლიდარობაზე, სადაც მიუხედავად შეერღებული კონფლიქტებისა აზერბაიჯანელი, სომეხი და ქართველი აქტივისტები, სამოქალაქო ჯგუფების წარმომადგენლები იყრიდნენ თავს და ისინი ფიქრობდნენ, როგორ შეიძლება და გამოყენებულიყო ეს მცირე რესურსი. სამწუხარო თბილისმა დაკარგა ეგრეთ წოდებული კასაბლანკის ეფექტი, სადაც თავს იყრიდა თავიზოზე ფაშიზმი და გამოქცეული ინტელიგენცია და მერე მიდიოდნენ ამერიკაში. თბილისი იყო ფორტპოსტი ასეთი ადამიანებისთვის. ფაქტმა მთლიანად გადაუსვა ამ ყველაფერს ხაზი. ამ ფაქტმა საქართველოს აქცია საქართველოდ, როგორც აზერბაიჯანის ჩემი მეგობრები წერენ, სამწუხაროდ სხვა ტონალობაში და ტემპში მე ვერ ვისაუბრებ ამაზე, იმიტომ რომ ჩვენ ეს სახელი, ჩვენ ეს მოცემულობა ძალიან ძვირად დაგვიჯდა თელთაობას, ძალიან ბევრი პარტნიორი, ძალიან ბევრი ადგილობრივი აქტივისტვის ყოველდღიური რუტინა ჩაიდო იმაში, რომ თბილისი ყოფილიყო ჰაბი გარკვეულწილად ასეთი დიალოგებისთვის. რომელი სომეხი და აზერბაიჯანელი კოლეგა ჩამოვა საქართველოში, მაშინ როდესაც იცის, რომ მას შეიძლება აზერბაიჯანის ხელისუფლების სურსი უსმენდეს სოკარის თანამშრომლის დიდი. კავეთმა ნანასთან გადო დღეს, კავეთმა ნანა თბილისის პარალელურად ბათუმში ჩატარდა აქცია. რა შემსახურებოდა ეს? ხო პროტესტი, პრევენცია, სოლიდარობა? ეს უფრო მეტად იყო, ეს მსგავსი აქციები, რა შემდეგ გეკეთეს? უფრო მეტად სოლიდარობის აქცია ალბათ, თუმცა ნუ რაღაც გაგვიჭირდება კონკრეტული სახელი დავარქვათ, იმიტომ რომ ეს იყო აქცია, რომ მეტი, აი მეტი რა გავაკეთოთ ეხლა, რაღაც უნდა გავაკეთოთ. აი ეს არის სოლიდარობა პირველ ეტაპზე და სხვათა შორის ორი წლის წინ თუ არ ვცდები, მსგავსი აქცია ზუსტად, როდესაც ნიუსრუმის თანამშრომლები სხვადასხვა მედია ორგანიზაციების აჭარაში გამოვიდნენ აქციაზე, მათ შორის აჭარის ტელევიზიისაც, იყო ისევ აზერბაიჯანის ელჩოსთან ხაჯი და ისმაილოვას დაკავების საქმეს შეეხებოდა ეს აქცია. მე ვფიქრობ, რომ მსგავსი აქცია კიდევ არის მოსალოდნელი ჩვენთან. ხო, გაშინებს მსგავს დაანონსებული აქციებზე ხალხის სიმცირე, იმიტომ რომ რატომღაც ალბათ ეს სიმცირე განაპირობებს იმას, რომ დღისით ადამიანები იკარგებიან
Ამ შემთხვევაში ნამდვილად არიან ეს ჟურნალისტები, ნამდვილად არიან ადამიანის უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციები, სამართალზე მომუშავე ორგანიზაციები და დღეს ეს ადამიანები იქ იყვნენ. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო, ახლა თქვენთანაც მინდა ანალოგიური კითხვით გადმოვიდე აქციაში მონაწილეობის მიზანი თქვენი და იმ ადამიანების, რომლებიც დღეს იყვნენ. ისე როცა რაღაცა ხდება, ძალიან მნიშვნელოვანი ისეთი, რომელიც ყველას ეხება. ეს არ არის კონკრეტულად ერთი ჟურნალისტის, ერთი ოჯახის პრობლემა. ეს არის მთელი საზოგადოების და შეიძლება იყოს მთელი ამიერკავკასიის პრობლემა. ჩვენ იმდენი საფრთხე გვაქვს თვითონ კავკასიაში შიგნით და გარედან რუსეთის სახით ძალიან ბევრი გამოწვევების წინაშე ვგართო. ჩვენ თუ არ გამოვედით მსგავს აქციებზე, თუ არ ვეცადეთ დემოკრატია უფრო ძლიერი გავხადოთ, ისედაც მყიფე დემოკრატია, რომელიც აი არ ვიცი რას უძლებს ხოლმე, ალბათ ისეთი გამოცემების და გადაცემების ხარჯზე იზრდება, როგორც ეხლა როგორშიც ეხლა ვართ, ხო? ძალიან ისე, რომ ვთქვათ, მადლიერების გზნობა რომ გამოხატო, მაგრამ მიზანიც ეს არის, რომ დავანახოთ, მოინიშნოს ბათუმი ქალაქად, სადაც ადამიანები გზნობენ გარკვეულ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, დღეს ეს ირანელი ჟურნალისტი იქნება, აზერბაიჯანელი ჟურნალისტი იქნება და სომეხი ჟურნალისტი იქნება. სოლიდარობა არის ისეთივე ყველგან მოცული რამ, როგორც ჰაერია, ხო? და ეს ჰაერი ვიწყდება, ეს სოლიდარობა სწორედაც. ამიტომაც არც დასჭირვები ამ აქციას ახაც დიდი დაორგანიზება, ადამიანები ანთებულები იყვნენ ამითაც და მე იმედი მაქვს, რომ ინფორმაცია თქვენი მეშვეობით, გამოცემების მეშვეობით კიდევ უფრო შორსავა და კიდევ უფრო დავაუმჯობესებ. ბატონო, ახლა სწორედ ეს ვიდეო შეგვიძლია ჩვენ ახლა ვნახოთ, იმ ადამიანების დამოკიდებულება, იმ ადამიანების აზრები, რომლებიც დღევანდელ აქციაში მონაწილეობდნენ, თქვენ გემშვიდობები და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ასეთი საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა. მადლობა. ხო, ახლა ვიდეო. Ну, это сейчас чекает, да, галоптасов репрессивная политика. Мне гочнея, что სახელმწიფო უნდა ექცეოდეს და უნდა გადასცემდეს მოქალაქეებს უკანონოდ საზღვარგარეთ. ადამიანს ასეთ საეჭვობით არებელში აკავებენ, ის გაუჩინეს საქართველოს და დააკავეს აზერბაიჯანში. ეს არის მართლაც სამართლიანი ჩვენი ქვეყნის პირველ რიგში და მერაც მიჭირავს საქართველოს რომ ჩვენ არავარ კაზაბლანკა. ეს არის გზავნილი არა მარტო აზერბაიჯანის ხელისუფლებისთვის, არამედ საქართველოს ხელისუფლებისთვის. ძალიან სამწუხარო და საგანგაშოა ის, რომ დღისით და მზისით ჩვენს ქვეყანაში ადამიანები უჩინარდებიან. და ამის შესახებ სახელმწიფო არაფერი არ იცის, ან თუ იცის, არ რეაგირებს. ჩვენ თავს გრძნობ დაუცველად და გვინდა რომ დავიცოთ ჩვენი მოქალაქეები და ჩვენი თუნდაც მეზობელი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც იბრძვიან იმ ფასეულობებისთვის, რაც საქართველოს თავის სტრატეგიულ პრიორიტეტად გამოაცხადა. და ეს არის ის დემოკრატიული ფასეულობები, რომელსაც ჩვენი ქვეყანა მხარს უჭერს. საქართველოში ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც გული შესკივა ასეთ მოვლენების მიმართ და ვინც არის დემოკრატიის დამცველი საქართველოში, ის ყოველთვის ფიქრობს ამაზე, რომ ადამიანმა, რომელმაც თავი შეაფარა საქართველოს, ადამიანი, რომელიც ფიქრობდა, რომ საქართველოში მის უფლებებს დაიცავდნენ, სწორედ ისე გადაიყვანეს საზღვარზე, მებაჟებმა გაატარეს და სასტიკად მოეხსნენ ამ ადამიანს. იყო ცნობილი ჟურნალისტი და ვიცით, რომ კრიტიკულ სტატიებს წერდა აზერბაიჯანის მთავრობაზე, ამიტომაც იდევნებოდა ის თავის ქვეყანაში და საქართველოში მას უნდა ეცხოვრა მშვიდად, მაგრამ ასე არ მოხდა, არავის აქვს კითხვებზე პასუხები, როგორ მოხდა, რომ საზღვარი გადაკვეთა ადამიანმა პასპორტის გარეშე. ის იდევნებოდა მისი პროფესიული საქმიანობის გამო, ამიტომ დღეს ჩვენ გვაქვს სოლიდარობის აქცია. იმდენად სამარცხვინო და ამაზრზენი ფაქტია, რომ არ ვიცი რა უნდა თქვა რა. პრინციპში ასე დროს არის არანაირი გამართლება, კომენტარი, ახსნა განმარტება ამ წოდება ხელისუფლების მხრიდან, რომ ამაზე ქვევით მე მგონი ადამიანი არ შეიძლება ზოგადად რაღაცა ბიოპროდუქტი დაეცეს. თუ ეს აზერბაიჯანის სპეცსახურების ოპერაცია, ეს არის უკვე პრობლემა სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ეს სხვა უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები თავისუფლად ანახორციელებენ იმას, რაც უნდა. თუ ამაში მონაწილეობდა სახელმწიფოს რომელიმე სტრუქტურა, თუ არ ესი საქართველოსთვის, მაგრამ ორთავე შემთხვევაში ამით ზარალობს უპირველეს ყოვლისა ქვეყნის პრესტიჟი.
საქმე იმდენად მრავალმხრივია, ბუნებრივია, რთულია, გამოძიების დასკვნის დადება ამ ეტაპზე, თუმცა ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, შესაბამისი ორგანოების მხრიდან უნდა ვრცელდებოდეს შესაბამისი განცხადება, რათა თავი არ იგრძნო ამ ქვეყანაში დაუცველად. მეთოდი, რომელთაც იხემძღვანელა, ეს დამტკიცებული არის სამართალ დამცველმა, როგორც თავისი ადვოკატი საუბრობს, არის ყველასთვის მიუღებელი, არა მარტო ჩემთვის, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, არამედ ნებისმიერი ადამიანის. ეს ერთგვარ საფრთხეს უდგის ჩვენს ქვეყანას იმიჯის თვალსაზრისით ქვეყნის თვალში და ძალიან ცუდად წარმოგვაჩენს და არის ფიქრობ სირცხვილი როლიქში არა მხოლოდ უბრალო მოქალაქეების, არამედ მთავრობისა მთლიანად ქვეყნის. ეგ არ არის აზერბაიჯანის მოქალაქის საკითხი, ეს არის საზოგადოების უსაფრთხოების საკითხი, საზოგადოების კეთილდღეობის საკითხი. ნებისმიერ ადამიანს უნდა ქონდეს გაცდა, რომ ის ცხოვრობს ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, მოქალაქეა თუ არა, და ზნობს თავს უსაფრთხოდ.